Opili mșcărde bule bisatuiz resocializării sa da reabilitării programis parglepsi profesiuli gădem zade bis cursa bidaitxo. Romli sapuzualzat opil pat imrabșesat de bloba ezlevat. Cira businessism tarmo eblis buhaltres. Electroșem duhe eblis stilist isa de schva curseps. Ori sami tuiz ganma bloba și da eu plan. Rogorci justiți sam ministru tarmo madgene biatxa deven. Cursa bis mizani opili mșcărde bule bisatuiz. Schva de schva iseti unarabis ganvit hareba. Romeli cemt gomșimat tasak me bașta. Am droistuis, gamuțcade buliari, profesorul gădem zade biscursebi, musaskigul cursebi, s-a dat zare și s-a zile bulvaro, huta s-a îndepopilit și au de buli, ce a iertos, s-a dus saskigul, de s-a zile bulvaro, de zile maral, care s-a zile cursebi, romani, zgan, trebuie să demiți nervi sa ministru stan, tanam și omul vitorții el deba, zale nișme lovan iada, au zile beliaro, el a copil și au de buli, romul s-a zis, surwili, ce a iertos în programă și așa uzile mă ugumartos, dar ca și leți scăl haze, ori asormăz dahuti, asormăz dahuti, an mă ugumartos și oameni opisiari, tpili se si ustiții sahulși. Hei, sa tu izgadam za debis cursabs da ahlo abit huta sam de copil mșar de bus tavaj zoben. Mama oși kimati gadam za debat pili si izgarda ki de vram de nime region și ce dar deba. Am gerat centri ora sam de adam mien suț avs da hmare bas. Opil mșar de bule bisa tu iz programa și cear dva neba copil obit iari șem de gaz. Matan individual urat centri socialuri mușak i mușa ops. Socialuri mușak is mă vale ob. Individualurat მიუდგეს ყველა ბენეფიციარს. Ჩვენ ვახდენ შეფასებას ადამიანების და მათი საჭიროებების მიხედვით უკვე ხთავთ სხვადასხვა პროცესში, სხვადასხვა მომსახურებებში. Რაც მათ დაეხმარება, გახდნენ უფრო აქტიურები, გახდნენ უფრო მეტად დაკავებულები, დასაქმების ხელშეწყობასაც ვახდენთ ამ პროგრამის მეშვეობით და ისინი იყვნენ რეაბილიტირებულები. ყოფილი მსჯავრდებულები, რომლებმაც რეაბილიტაციის კურსები გაიარეს, დღეს ყვებიან, რომ საპატიმროების დატოვების შემდეგ საზოგადოებაში ინტეგრაციას ვერ ახდენდნენ. Თუმცა დღეს კურსების გავლის შემდეგ მათი ნაწილი დასაქმებულია. Ნაწილს კი რეაბილიტაციის პროგრამა ჯანმრთელობასთან დაკავშირებული პრობლემების მოგვარებაში ეხმარება. Მე საშველი ახსნების დაწესებულებაში თითქმის 6 წელი მოვიხადე საშველი. Ჩემი მეუღლე პატიმარი იყო. Სასადა ქვეყანაშორის მე და ჩემი მეუღლე მარტოები ვიყავით დარჩენილები. Დაგვრჩა ორი მცირეწლოვანი შვილი, რომლებიც დობით აღსაში სხვის ოჯახში იმყოფებოდნენ. Გამოვედით ისე, რომ არც სახლი ჰქონდა, არც კარი. ჯანმრთელობის მხრივ ჩემი მეუღლეს მკურნალობა გაუწიეს. Მე რაც თავარია დამასაქმე სამწუთას მე ვმუშაო. Დამაყენა აღრიცხვაზე ექიმთან, მიმიყვანა წამების ხუთთან პროგრამაში ჩამსვა. Ამიღეს ანალიზები. Ეს პროგრამა დამეხმარა პირადად მე იმაში, რომ ეკონომიკური საშუალება სრულიად წარმოული მქონდა და რეაბილიტაციაში დამეხმარა ჯანმრთელობის კუთხით. ყველაფერი რაც დამიზიანეს ციხის პროცესში, თითქმის ყველა ორგანო იქნა გამოკვლეული და სათანადო მკურნალობა და ცენტრის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ პროექტი გათავისუფლებული მსჯავრდებულების რეაბილიტაციის ხელშეწყობის გარდა მიზნად იმასაც ისახავს, რომ მსჯავრდებულებში განმეორებითი დანაშაული შემცირდეს. იუსტიციის სამინისტროს დანაშაულის პრევენციისა და ინოვაციური პროგრამების ცენტრმა პროგრამაზე მუშაობა 2012 წლის ბოლოს დაიწყო. Კურსები 2013 წლის ნოემბრის ბოლომდე გაგრძელდება.